ჩვენ თითოეული ადამიანის ცხოვრებაში ცდილობთ გავაცოცხლოთ ჭეშმარიტის არწმუნოება. Და როდესაც ეს გამოცდილება მრავალ თქვენგანს უკვე აქვს, რაღაც მიზეზის გამო რომ მოწყდება ხოლმე ეკლესიას, არა სიზარმაცის გამო, არა ანუ ობიექტური მიზეზის გამო. თქვა ერთი კვირა, ორი კვირა, ერთი თვე, არის ხოლმე ხანდახან ობიექტური მიზეზები, ანუ იქ ისე იმყოფება, ან იქ იმყოფება, სადაც მას არა ფიზიკურად უნარი ღვთისმსახურებაზე დასწრების, რომელზეც ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ევქარისტიული ცხოვრება არის ღვთის ნების მყუდრო ნავსაყუდელში ჩაშვებული ღუზა. Და ეს ღუზა ჩაშვებული რომ არის, შენ რაც არ უნდა ქარტეხილები დაგატყდეს, ვერ წარგიტაცებს და შენ შინაგანად მყარად რჩები ქრისტესთან და რწმენა შენი ცოცხალი. როგორც კი ხდება ხოლმე განშორება ობიექტური მიზეზის გამო, ვიმეორებ, იმიტომ რომ თუ სუბიექტური მიზეზია შენი სიზარმაცე, უდებება, გულგრილობა, ნიჰილიზმი, იქ ყველაფერი მკვდარია. შენი ზიარება საერთოდ არ შეიძლება მაშინ, თუ ქრისტე არ გინდა, მაშინ შენი ზიარება საერთოდ არ შეიძლება. Და არ მინდა რა, სიტყვით არავინ არ ამბობს ქრისტე არ მინდა. Შენ ყოველდღიურობაში გეტყობა, არ გახსენდება, არ გედარდება, საკუთარ თავს ჩაღმავებას არ ცდილობ. Მოკლედ, ხო ხვდებით, რასაც ვამბობ, ადამიანი გულგრილია თავისი აი იმ კუთხით, რომ რამდენად ერთგული ხარ უფლისა, როგორც ყოფით ურთიერთობაში, ისე შიგნით მის მაძიებლობაში, და თუ ეს არ არის, შენი ზიარებას უბრალოდ აზრი არ აქვს, მაგრამ თუ ეს არის, მეტნაკლებად. Ადამიანი როცა არის იმყოფება ეკლესიაში, მის მართლმართლას ღვთის ნების მყუდრო ნავსაყუდელში ჩაშვებულია ღუზა. Მაგრამ როგორც კი ობიექტური მიზეზის გამო მოწყდება, მე მოდიხართ ხოლმე და ყვებით როგორი პრობლემების წინაშე დგები, დგებით როგორც ქრისტიანი. შეიძლება ყველაფერი კარგად ჰქონდეს ყოფი ცხოვრებაში, მაგრამ გული გიქვავდება, ლოცვის უნარს კარგავს და ნელ-ნელა როგორ უკვე გძნობს თქვენი გული, როგორ ცილდება მას, როგორ ცივდება, გრილდება საღვთო მადლის მიმართ. შესაბამისად უკვე როგორც კი გაგრილდება მასზე, უკვე იწყებს ვნებები ბატონობას და ასე შემდეგ. და ხშირად გვითქავს, რომ ასე დროს ადამიანი გავს იმ კენჭს, რომელიც წყალში როდევს სველია, როგორც კი ამოიღებ გაშრება. Და უნდა იყო ღრუბელივით, რომ ამოიღებ ღრუბელს, ის არ შრება, შიგნით სისველე შედის. Ანუ შიდა ცხოვრება არ არის ჯერ კიდევ რეალიზებული ასე დროს თქვენში და იმიტომ ხდება მსგავსი რამ. Და შიდა ცხოვრება რომ რეალიზებული იყოს, ამას რა უშლიდა და თუ არ არის შიდა ცხოვრება რეალიზებული, როცა კვეთრი ცვლილება ხდება თქვენ ცხოვრებაში, რასაც განსასწელს უწოდებთ, უკვე თქვენი აი ესეთი რელიგიურობაც კი, რომელიც თითქოს კარგია და ინტენსიურია, ესეც აღარ ქშველით ხოლმე. Და შიდა ცხოვრება რომ რეალიზდეს, რა არის ამისათვის საჭირო? მარტივი პასუხია: უფალს გაუხსნათ გული. უფალი შეუშვა ჩვენს გულში. და გახსოვთ აპოკალიფსის სიტყვები: ყოველი ადამიანის გულთან მდგავარ და ვრეკ ეგების ვიღაცა მისმინოს. ნახეთ, ვრეკ ეგების ვიღაცა მისმინოს. ანუ უფალი ყოლა ჩვენგანის ჩვენი ჩვენთაგანის გულთან დგას, მაგრამ იგი არ შემოდის შენთან თანამშრომლობის გარეშე. ეგების ვიღაცა მისმინოს. ანუ ეგების შენ ისმინო, ეგების შენც ისმინო და ეგების მეც ვისმინო და გაუღო. და თუ არ ვისმინე, არ გაუღებ. ესე იგი ღმერთი კი დგას. მით უმეტეს მადლმოსილებაში, მადლის ქვეშ ვიმყოფებით. მაგრამ თუ გულს არ გაუღებ მე, თუ არ ვითანამშრომლებ მასთან, იგი ჩემთან არ შემოდის.